კითხე ბიჭო, საიდან ხარ მეთქი რა აგრესიულობა? ბიჭო? ბიჭო? ვინა შენი? მიდი. მე მაგალ ვაიმე, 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 რა ხდება, კაცო, რა არის, კაცო, ეხა როგორ შეიძლება ესე რა? ვაიმე, სკამი გატყდა, კარგით რა ხალხო რა, კარგით. ის თავდასხმა. როგორ, ვაიმე, ბოდიში, ბოდიში, არ მინდოდა. მიგდის. აა, აუ, პროსტა თუ გაპატიო. აი შენ. ეხა დაგაკავე. და მაგ როგორ აა ჩემ აუ ქუდი დამიუვარდა. აი ქუდი დამიუვარდა. პროსტა ქუდი არ უნდა დამუვარდნოდა. შორის ჩვენი ხელით გაფრინდა ეგ მარშალი. რომელი კაცი? აი ძველი რო ახსენეთ. ბატონი აირონი? დიახ, დიახ. სად გაფრინდა? სამოთხეში. აა ეს ეხა ჩემ ძმაზე ხო ლაპარაკობს აშკარად. კი. სად გაფრინდა კაცი ჩემი ძმა? და ეხა რო შენ შენი ტანსაცმლის ახლიდან ჩაცმა ქნა, ნიღაბი გეკეთება? აა ზედმეტად რთული კითხვა. და მამა შენს რა ქვია? შალვა. რა ქვია? აა მამა ჩემ ეხა ამან დამისტვინა ხო მე აშკარად? არა, არა, მოგეჩვენ. ვაიმე, ვაი, არა, არა, ვაიმე, ეხა თქვენ, აი ქუდი დამივარდა. ქუდი დაუვარდე ქუდი. ქუდი ვაიმე, ვიღაცა მოდის, ვიღაცა მოდის, შერიფი არ იყო, შერიფი არ იყო. მიშველეთ! მიშველეთ! კაი, ეხლა გაითიშები, ვსო, მეც გავითიშები. აა, სტაბილურობა, მიშველეთ, შერიფო, შერიფო, ვაიმე, შერიფო! შერიფო, რას აკეთებ, კაცო? რა ხდება ამ ქალაქში, კაცო? მაგიტო გაგანები. აი, მახჩო, შერიფი მახჩობდა, კაცო, ეს რა დავინე. აი, მე გასაგებია, ის ვინ არის? აი ის მესამე. თქვენ ვინ ხართ, თუ კაცო, სად წავიდა, კაცო? აქ, აა, უი, აქ არის. აუ, ამას მაგრად მოვარყი აშკარად. გავსწორდი. ვერ გავსწორდი. ეს საიდან ეს რა? ეს გამარჯობა მეგობრებო. თქვენ უკაცრავად ვინ ხართ? მამაო. ეს ძმა არის თქვენი? დიახ. ეს ფრინავი ანგელოზი. აახ, ეს ძმები რაღაც არაორდინალური საქციელებით გამოირჩევენ. ესე იგი მე რა ვიცი. სხვა არის. ვიღაცას გაძვრა. გაეხსნა. ბოდიში შარვალი მქონდა ჩახდელი და ე ხელი გამიშვი! მიშველეთ, კლავენ, კლავენ! არე, ეს ხო წეღან ხო გამიწვიდა. რა უნდა ამას, კაცო, გამიშ გუდავს, გუდავს! ვაიმე, ვაიმე. მე გამოვიგონე ეგ სვანეთი სიტყვა. იცი რატო არ ზიხარ ბეტმენი თუ ხარ? ოპა. ვა, და მგონი დასაჭერია ხო? ვაიმე, ვაიმე, გავაშველოთ რა. გაგუდე, გაგუდე, გაგუდე! გამიხსენი მერე ხელე. ხო და შენი სახელი მითხარი. ბეტმენი ვარ თქო ბიჭო. შენი სახელი ვნახეო, ხელში გეჭირა. სულ სამი ბიჭო ნახე, სულ სამი კაცი ვზივართ წვანეთის ვჟივართ? ქუჩიდან, რომელი ვიკრებით ჯერიად? ჟივა. ჟი. ეხა რომელმა ჟი, ჟიმი? გამიცი რა ჟზე? გამიშვი? ქვემოთ იჯექი. რაზე იჯექით? არ ვიცი, მე აბრალებს რაღაცეებზე. რაღაცებს რაღაცა ყოველი აი მომეეხა ის ფორმა თორე. ანუ როგორც აღმოჩნდა თქვენ შერიფი ხართ საბოლოოდ, ხო? და რაღაცებზე ზის. კი, აშკარად. ხან.